ძირფასოდ ელემაყურებლობა დღესმე ამით გემშვიდობებით ერთმანეთს შევხვდებით ეგეთ პარასკევს. მოწაფო. რა გინდა ბიჭო, დღეს ხელი დღე და არამარა შემოდიხარ ამ გადაცემაში. მოვჭი ხო რა არის? ლუდი ძალიან მაგვიგნენა, ჩვენები აღატრილი, აგერ კაი მუსიკა, სიგრილე, აგერ ვიდეო და აი რა ლუდი ძალიან მაგვიგნენა. აგერ უცე გავშლით და გავალთ, მე აი ადგილია. სად, სად გაშლი? აგერ მაგიდასთან, აი მაგე ვიდეო. Hey, რა ლუდის და მაგინა თქვენ ხო არ გასულები სულ ეს სტუდია ხო მე სტუდია ეს არ გვიყიდია, რო გაიგო ასეთ ლუდსვამე, რომ თვითონ მოცული. მიმაყოლე. მიმაყოლე. ეს ახლა ვანო ბატლეს ზუსტად რა ხდება, რა ლუდსვამთ, რა არის ეს რა. ვანო, ეს ლუდი რატო მაგარი? ქალაქისთვის სასარგებლო დანიშნულებაც აქვს ამ ლუდს. სერიოზულად. ხო. ამას შეხო დალებ. მერე რანაირად მანქანას დატოვე. ხო ლუდს დალებ, მანქანას დატოვე. ეხლა სხვა რო დალე, სხვა სხვა დატოვებს მანქანას. Всё, საწუბების პრობლემა მოგვარდება. ძალიან მაგარი მიგდება, გაქცევა პასიცებულობა. არა, მე მართლა სერიოზულად მაინტერესებს რა ლუდს ხო? სერიოზულად თუ გაინტერესებს, ვანო, ეს არის ზედაზენის ახალი პროდუქტი, კრაფტი. კრაფტი არის რას გეუნება სიტყვა? კრაფტი. ეს სიტყვა გეუნება, რომ საკუთარი ხელით გაკეთებულს. საკუთარი ხელით გაკეთებულს. ეს არის იტალიელი დიზაინერის მიერ შექმნილი, ამჩურ დიზაინერი, დიზაინი. და არის კლასიკური გერმანული მეთოდით დამზადებული არაჩვეულებრივი ლუდი და რასთავრე ხუთი სახეობის არომატული სვია არის რეცეპტში გამოყენებული. მეტი რა გითხრა? დაიხლა გულდა ბელდაპაკი. კარგი თაბა. დიდი მადლობა. ძირფასო ტელემაყურებლებო, დღეს მე ამით გემშვიდობებით ერთმანეთს შევხვდებით. იგი პარასკევს მოდი შეკეთებული შემოგარდოთ დაკავებული მაგას. კარგად გაგდებოდეთ.